როგორ შეაფასებდით დღევანდელი ხმის მიცემის დღეს, როგორი გარემო იყო? მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. დღეს საკმაოდ მთლიანობაში მაინც დაძაბული დღე აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე უბანზე ვნახეთ საკმაოდ დაძაბული სიტუაცია, მათ შორის ეს იყო არ გაგვიკვირდება და ზუგდიდში ხდებოდა მსგავსი დაძაბული ფაქტები, ასევე რუსთავში ასეთ დაძაბული სიტუაცია იყო ბათუმში, თბილისშიც, ანუ ყველა იმ ძირითად ქალაქში, სადაც ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ ქალაქებში ასეთი დაძაბული სიტუაცია იყო, ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ ანუ ეს ფიზიკურ დაპირისპირებამდეც კი მივიდა და პატრულის გამოძახება იყო საჭირო, ანუ თავმჯდომარები ზოგ შემთხვევაში ვერ აკონტროლებდნენ სიტუაციას და როგორ წავიდა საერთოდ დღე, ხო? ზოგადად ნებისმიერი არჩევნების დღე იწყება ხოლმე დილით მცირე მნიშვნელოვანი პროცედურული დარღვევით და დილით არაფერი რაღაც ისეთი განსაკუთრებული არ ხდება ხოლმე. აი ამის შემდეგ რაც უკვე იწყებს ამორჩეველი უბანზე მოსვლას, ამის შემდგომ უკვე ჩნდებიან უბნებს გარეთ პერიმეტრზე რაღაც გარკვეული დაჯგუფებები და ეს დაჯგუფებები ჩვენ პირველ ტურთან დაკავშირებითაც ვახსენეთ რომ შეიმჩნეოდა მათ შორის ასევე 100 მეტრის პერიმეტრის შიგნით, ისე 100 მეტრის პერიმეტრის გარეთ. ანუ ფორმალურად 100 მეტრის პერიმეტრზე ყოფნა, ესეთი ყოფნა სამართალდარღვევაა და გასაკეთებდნენ ისინი. და ძირითადად ეს ჯგუფები არის ხოლმე განკუთვნილი იმისათვის რომ ამორჩეულის ნება გაკონტროლდეს, ხო? ანუ ისინი მობილიზებულები არიან რაღაც სიებით შესაძლებელი იქ ასევე მიდიოდეს თანხის გადაცემა, იმიტომ რომ ჩვენი კოლეგები ასეთ გადაცემის ფაქტებს მაგალითად აფიქსირებენ ხოლმე და ჩვენც დაგვიფიქსირებია წარსულში. ანუ შეიძლება თანხის გადაცემა იყოს, ან შესაძლებელია უბრალოდ დღეს თუ დააფიქსირებს თქვენმა კოლეგებმა თანხის გადაცემა. დღეს ჩვენ არ დაგვიფიქსირებია თანხის ასეთი. კოლეგების საკითხი არ ვიცი, თუმცა ჩვენ ორგანიზაციას ასეთი რაღაც არ დაგვიფიქსირებია. უბრალოდ ნახეთ აქ როგორი სიტუაცია, რომ აი ეს გარეთ მობილიზება რისთვის არის ხოლმე ზოგადად საჭირო. საჭირო არის იმისთვის რომ თუ მაგალითად ვიღაცას მაგალითად წინასწარ მისცეს თანხა, ან შეპირებული არის ვინმე თანხის მიცემას, ან წინასწარ დაემუქრა, ან რაღაც პირობა მისცა, რომ ხმის მიცემის შემთხვევაში რაღაცას შეასრულებდა. აი ეს გაკონტროლდეს, რომ ის ადამიანი ნამდვილად მივიდა იქ და შემოხაზა შესაბამისი თანხა, რომლის შემდეგაც სავარაუდოდ შესაძლებელია, რომ ის იღებდეს აი ამ თანხას, ან რაღაც დაპირებას უსრულებდნენ, ან შეიძლება შემდგომ საერთოდ არ შეუსრულონ ის დაპირება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა გზით ასე ვთქვათ გარკვეული თანხის ან სხვა რაღაცის შეთავაზებით ან შესაძლებელია დაშინებით ხდებოდეს აი ამ ადამიანების კონტროლი გარედან, იმიტომ რომ ეს ადამიანებიც ხედავენ რომ გარედან ვიღაც თვალი უყურებს, ხო? და რეალურად ჩვენი კანონმდებლობით ასეთი შეკრებები 100 მეტრის რადიუსში ფორმალურად ასე ვთქვათ აიკრძალა, მაგრამ 100 მეტრის იქიდან თუ ხდება ესეთი კონტროლი, ესეთი ფორმალურად არაფერი არ არის, მაგრამ შინაარსი არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? დღეს ჩვენ ვხედავდით იმას, რომ პერსონალ მონაცემების შემცველი სიები, მათ შორის ზოგიერთი სურათით, პირადი ნომრებით, ძალიან ბევრი ფაქტი ასეთი ვნახეთ, რომ აი ეს ადამიანები გარეთ, უბნის გარეთ იდნენ, ზოგ შეიძლება საერთოდ სია არც ქონდა, მაგრამ უბრალოდ გარეთ იდნენ და იქ სიტუაციას ასე ვთქვათ აკონტროლებდნენ, ხო? ეს ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების თუ ამ კოორდინატორების მეშვეობით, რეალურად ისინი გარედან უყურებენ სიტუაციას, ვინ შედის, ვინ გადის და ალბათ მათთვის სასურველი ამომრჩეველი შევიდა თუ არა, ან შესაძლოა შემდგომ კონტროლომ კიდევაც რა მოხდა, ასე ვთქვათ, უბანზე. ამიტომ ჩვენ როდესაც ვაფასებთ ხოლმე არჩევნების დღეს, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ის პროცედურა, რომ ვიღაც მივიდა, მარკირება გაუკეთეს, ხელი მოაწერა სიაში, შემდგომ შემოხაზა, ბიულეტენი ჩადო კონვერტში და ჩააგდო ყუთში, ეს არის რა თქმა უნდა გარეთ რაც ხდება, ასე, იმიტომ რომ უბანში შიგნით არის 1000 თვალი და ყური მობილიზებული. კონკრეტულად რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა შემთხვევაში არის მსგავსი სიების ქონა 100 მეტრის პერიმეტრზე დარღვევა, ვინაიდან დღეს თბილისის მერობის კანდიდატმა კახი კალაძემ გააკეთა განცხადება და თქვა რომ ეს დარღვევა არ არის, თუნდაც ფოტოსურათებიანი სიების ქონა. ჯერ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გამოვიკვლიოთ ის რომ საიდან აქვთ ამ ადამიანებს აი ეს სიები, საერთოდ ვინ არიან ეს ადამიანები და საიდან აქვთ ეს სიები, იმიტომ რომ მათ აქვთ თუ არა იმ მონაცემების დამუშავების, ანუ იქ თან ქონის და იქ რაღაც აღრიცხვის გაკეთების უფლება, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო, თუმცა აქ არის მეორე საკითხიც, რომ რა მიზნით ხდება აი ამ ყველაფრის გამოყენება, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? და როდესაც ეს ხდება ამორჩეულის ნების კონტროლისთვის და აი ამას აქვს ძალიან დიდი
მნიშვნელობა, ეს მარტო ფორმალურად არ უნდა შევხედოთ, ხო, რომ რომელიმე პარტიამ დაუშვათ ეს სია მიიღო და შემდგომ აი ესე უდევს და უბრალოდ უყურებს რაღაცას. რეალურად აქ შესაძლებელია ეს გამოიყენებოდეს სწორედაც ამორჩეულის ნების კონტროლისთვის. სამართალში ფორმა ფორმისთვის არ არსებობს. ანუ ფორმალურად დარღვევა არ არის, ეს არ ნიშნავს რომ დარღვევა არ არის. როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ 100 მეტრის შიგნით პირობითად ვიღაცა სამართალ დარღვევის ოქმი არ შეუდგება იმის გულისთვის, რომ იქ შეიკრიბა, ეს არ ნიშნავს რომ მას დარღვევა არ ჩაუდნენ, იმიტომ რომ შეიძლება 101 მეტრში დგას ის, მაგრამ ამორჩეულის ნებას აკონტროლებს მოსყიდვით, დაშინებით, მუქარით ან ასე შემდეგ, ხო? ასეთ შემთხვევაში ეს უფრო გაცილებით სერიოზული დარღვევები არის და რეალურად აქ შინაარს უნდა მივაქციოთ ყურადღება და აქედან გამომდინარე არის აი ეს ყველაფერი არაკანონიერი. თქვენი კოლეგები დღეს ჩვენს ეთერში საუბრობდნენ იმაზე, რომ იყო გარკვეული ზეწოლის ფაქტები დამკვირვებლების მხრიდან. თქვენი ორგანიზაციის შემთხვევაში თუ იყო ასე? ჩვენი ორგანიზაციის შემთხვევაშიც დღის განმავლობაში ვაკვირდებოდით ასეთ ფაქტებს და გქონდა სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები, როდესაც არა მხოლოდ კომისიის წევრების მხრიდან ჰქონდა ადგილი ხელის შეშლას, არამედ სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდანაც ეს დღის განმავლობაში სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები გქონდა. პირველ ტურზეც გქონდა ჩვენ ასეთი შემთხვევები, ერთ-ერთ შემთხვევაში მაგალითად ყარაჯალაში თელავის მუნიციპალიტეტში ხდებოდა ეს ფაქტი პირველ ტურზე, რომ ასე ვთქვათ, საერთოდ დანაშაულის ნიშნებსაც კი ქონა ადგილი და პატრულის გამოძახებაც დაგჭირდა და ამ შემთხვევაში სამწუხაროდ დავაიდენტიფიცირეთ, აღმოვაჩინეთ აი ესეთი შემთხვევები მეორე ტურთან მიმართებითაც. უბრალოდ აქ ნახეთ როგორი სიტუაცია ადრე, როდესაც ეს ადამიანები უბრალოდ უბნის გარეთ იდგნენ ხოლმე, ეხლა პარტიებთან αφილირებული NGO-ების მეშვეობით იქცნენ დამკვირვებლებად და ჩვეულებრივად ანუ არიან უბანზე და ეს ადამიანები, როდესაც აი ესე ბოდიში ჟარგონის, მაგრამ როდესაც მათ უწოდებენ ხოლმე გარეთ დამკვირვებელ მაყურებლებს, ასე ვთქვათ და გარეთ უყურებდნენ სიტუაციას, ეხლა ეს ადამიანები შიგნით უბანზე შიგნით მაყურებლები გახდნენ და ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად ჩვენ გქონდა კიდევაც თუნდაც პირველ ტურზე რომ თავმჯდომარე კი არ განაგებდა იქ სიტუაციას, არამედ აი ესეთი ადამიანები განაგებდნენ და ორი დამკვირვებელი მაგალითად ჩვენი და ორი დამკვირვებელი ისვეც ერთ-ერთი ზუგდიდში, ერთ-ერთი უბნიდან გამოაძევებინა ასეთმა ადამიანმა თავმჯდომარეს. ამიტომ აი ესეთი ამ პირების ყოფნა უბანზე მათ შორის ასევე არის პრობლემა, იმიტომ რომ განსაკუთრებით აგრესიით გამოირჩევიან დამოუკიდებელი სადამკვირვებლო ორგანიზაციების ისეთების, როგორც მაგალითად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ან ჩემი კოლეგა ორგანიზაციები. თქვენ ახსენებთ პოლიტიკურ პარტიებთან აფილირებული სადამკვირვებლო ორგანიზაციები. მათ შესახებ რომ გვესაუბროთ, მაგალითად ხუმარ გამოგივლენიათ ისეთი ფაქტი, რომ უბანზე დამკვირვებელი იყო ისეთი, რომელსაც არ ჰქონდა უფლებამოსილება, რომ ყოფილიყო დამკვირვებლად. დიახ, საკმაოდ საინტერესო ფაქტი აღმოვაჩინეთ ჩვენ დღეს და სხვათა შორის მსგავსი შემთხვევა პირველი არ იყო. 2018 წელს მე თვითონ პირადად გადავაწყდი შოთა ხაბაროვს, რომელიც დეპუტატი იყო და დღესაც არის და დეპუტატს არ აქვს უფლება იყოს ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის დამკვირვებელი და უბანზე ასე თავისუფლად დადიოდეს. მაშინ ასეთი ფაქტი აღმოაჩინეთ და ის აკვირდებოდა ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით და მაშინ ჩვენ მოვახსნევინეთ ცესკოს ეს შოთა ხაბარელი დამკვირვებლის რეგისტრაციიდან და რა თქმა უნდა აქ სერიოზული ეჭვი გაგვიჩნდა სწორედაც იმის რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია სწორედაც ქართულ ოცნებასთან იყო დაკავშირებული. ჩვენ დღესაც სხვათა შორის ერთი შემთხვევა გამოყოლინეთ, როდესაც გლდანის 31 უბანი არის თუ კი 31 უბანზე ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით ელენე ხოშტარია იმყოფებოდა დამკვირვებლის სტატუსით. რეალურად ქალბატონი ელენე არის დღეს ფორმალურად მან კი განაცხადა უარი დეპუტატის სტატუსზე, თუმცა პარლამენტს არ დაუდასტურებია მისთვის დეპუტატის სტატუსის შეწყვეტა და ფორმალურად ის ისევ პარლამენტის წევრად ითვლება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირად და შესაბამისად მას არ აქვს უფლება რომ იყოს ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის დამკვირვებელი. ამ საკითხთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ისევე როგორც წინა შემთხვევაში ვაცნობეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას რომ დამკვირვებლის სტატუსი უნდა გაეკონტროლებინა ეს სანამ ის მოხდებოდა დამკვირვებელთა სიაში. მე ამაზე პასუხისგაცემა ალბათ გამიჭირდება, იმიტომ რომ იდეაში ამას ცესკო უნდა აკონტროლებდეს, თუმცა ალბათ ყველა შემთხვევაში არ ვიცი ადმინისტრების პრობლემა შეიძლება იყოს. აქ იდეაში პასუხისგებლობა ამ საკითხზე რა თქმა უნდა საარჩევნო ადმინისტრაციას აქვს, თუმცა რატომ ვერ კონტროლდება ეს ყველაფერი და რატომ ხდება რომ მაგალითად იმ წინა შემთხვევაშიც იყო ასეთი პრობლემა 2018 და ახლაც იყო და შეიძლება არ ვიცი სხვა დროსაც იყო
იყო უბრალოდ ჩვენ არ აღმოგვიჩენია, ხო? რატომ არ კონტროლდება ეს არ ვიცი, ალბათ ადმინისტრების საკითხი არის, რაზედაც ალბათ უფრო უკეთესად საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლები უპასუხებდნენ ამ კითხვას. გარდა ამისა, თქვენი ერთ-ერთი პირველი საჩივარი დღეს ეხებოდა საარჩევნო უბანზე გარეშე პირების ყოფნას, დაცვის წევრებთან დაკავშირებით ქონდა საჩივარი, ამაზეც რომ მოუყვეთ მაყურებელს. საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს ასევე ჩვენ ნახეთ რომ მაგალითად დღის განმავლობაში პრემიერი, პრეზიდენტი ხო, ანუ ერთ-ერთი მაღალი ასევე პარლამენტის თავმჯდომარის ყველაზე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირები იმყოფებოდნენ უბნებზე და დაცვის გარეშე, ანუ წესების დაცვით ისინი შევიდნენ, ხმამისცეს და შემდგომ გამოვიდნენ. თუმცა ჩვენ ნახეთ რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბატონი ბიძინა ივანიშვილი იმყოფებოდა უბანზე, დაცვის წევრები შევიდნენ, რა თქმა უნდა, მათთვის ანუ შენიშვნა არავის არ მიუწია, ეს ჩვეულებრივად ასე შევიდნენ. ხმამისცა ბიძინა ივანიშვილმა და შემდგომ გამოვიდნენ. ანუ დაცვის წევრებს ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით არ აქვთ უფლება იმყოფებოდნენ უბანზე. და უბანზე ხოლო ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში იყო დღეს. ჩვენ ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში გამოვავლინეთ ასეთი ფაქტი. სხვათა შორის საინტერესო ის არის, რომ ამ ადამიანთან მიმართებით პირველად არ მომხდარა ასეთი ფაქტი. უკვე რამდენიმე წელია ასე უყურებთ, რომ დაცვის წევრები ჩვეულებრივ შედიან იქ. შედიან საარჩევნო უბანზე თუ უშუალოდ ხმის მიცემის კაბინასთან? არა, კაბინაში რა თქმა უნდა არა, უბანზე შედიან. ჩვენ მსგავს ფაქტებს ხედავთ ხოლმე წინა წლებში, უბრალოდ არც ერთხელ არ მომხდარა ამ საკითხთან დაკავშირებით რეაგირება და უბრალოდ ამდენჯერ რომ გაგრძელდა უკვე ეს ფაქტი, ჩვენს საჩივარი დავაფიქსირეთ. უბრალოდ აქ თემა ის არის, რომ ჩვენი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს იმას, რომ არაუფლებამოსილი პირები ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მათი სანქცირება მოვითხოვოთ. აქ პასუხისგებლობა უბანს აქვს, უბნის თავმჯდომარეს და უბნის თავმჯდომარე არის პასუხისგებელი, რომ არაუფლებამოსილი პირები არ იმყოფებოდნენ და შესაბამისად ის იყო ვალდებული სწორედაც, რომ ამ ადამიანების შეშვება არ შეშვების საკითხი გაეკონტროლებინა. და ძალიან მოკლედ რომ შევადაროთ პირველ ტურს ხმის მიცემის დღეს გარემო დღეს გაცილებით დაძაბული იყო თუ პირველ ტურში? ჩვენ აი ეს ძალიან ზოგადი შეფასება რომ ვთქვათ, აი მოდი დაძაბულობის თვალსაზრისით შევაფასებ, იმიტომ რომ ალბათ არასწორი იქნება პროცედურული დარღვევის ხარისხის შეფასება ჯერჯერობით, იმიტომ რომ ხმები არც დათვლილა ჯერ და მთლიანობაში შევაფასოთ. თუმცა რაც შეეხება ზოგადი გარემოს თვალსაზრისით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში დღეს მეორე ტურზე უფრო მეტად დაძაბული სიტუაცია იყო და ჩვენ ნახეთ უფრო მეტი ფიზიკური დაპირისპირება, მათ შორის ჟურნალისტებთან დაკავშირებით მეტი ფიზიკური თავდასხმა და რა თქმა უნდა სიტყვიერი შეურაცხყოფა და ამაზე ჩვენც გქონდა განცხადებაში შუადღის აქცენტი გაკეთებული და რამდენადაც გავიგეთ შესწრებ დაიწყო ამ საკითხებთან დაკავშირებით მოკვლევა და გამოძიება, რაც მისასალმებელია რა თქმა უნდა, თუმცა მნიშვნელოვანია ჩვენ ვთქვათ, რომ სამწუხაროა, რომ აი ესეთი ფიზიკური დაპირისპირების ფაქტები დაძაბული გარემო, გაცილებით დაძაბული გარემო და განსაკუთრებით ეს აი იმ ქალაქებში, დიდ ქალაქებში ხდებოდა, სადაც არჩევნები არის, ვიხილეთ.